მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მინდა გადავუხადო იმ უნიკალურ 936 ადამიანს, რომელიც გვენდო. ამ დროის განმავლობაში 1348 ტრანსფერი განხორციელდა. რა თქმა უნდა, არ ვყოფილვართ იდეალურები, ჩვენმა გადარიცხვამ 15 ჯერ გაჭედა ამ დროის განმავლობაში, მაგრამ მოვახერხეთ და ეს გაჭედვა ვაქციეთ ბედნიერ მომენტად, რადგანაც თავიანთ კუთვნილ თანხასთან ერთად დამატებით ბონუსსაც ურიცხავდით ამ ადამიანებს და უამრავი მათგანი ამით გავაბედნიერეთ, ამის სქრინებს აქვე დაურთავ. ახლა კი მინდა გაცნობოთ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო განახლების შესახებ, რომელიც ჩვენ პროგრამას დავამატეთ, რომ თქვენ უსაფრთხოდ და დაზღვეულად იყოთ. მაგალითად, თუ ღამის განმავლობაში თქვენ იმდენ პლუს ქულას გადმორიცხავთ, რომ ჩვენი ბალანსი ამოგვეწურება, რაც ძალიან რთულია დამიჯერეთ, ამ შემთხვევაში თქვენ დაგიბრუნდებათ პლუს ქულები უკან, ხოლო შემდეგ დილით, როდესაც გავიღვიძებთ, დავუკავშირდებით ერთმანეთს, შევავსებთ ბალანსს, შეგვიძლია ჩვეულებრივად ურთიერთობა გავაგრძელოთ და გაცვლა-გამოცვლა. ხოლო მეორე საკითხს რაც შეეხება, ბევრი ადამიანი რიცხავს, არ ვიცი, ჩვენ გასატესტად სავარაუდოდ 40 პლუს ქულაზე ნაკლებს, რაც 10 თეთრზე ნაკლებია და ჩვენ 10 თეთრზე ნაკლებზე უკან არ უბრუნებთ თანხას, უბრუნებთ პლუს ქულას, ანუ რამდენსაც გადმოგვირიცხავენ, იმდენს უკან გადაურიცხავთ და კომენტარად უთითებთ, რომ 40 პლუს ქულაზე მეტი უნდა გადმორიცხონ. ამაზე ავტომატურ უკან დაბრუნებას არ ვამატებთ შეგნებულად, რადგანაც არ გავისპამოთ, ასე ვთქვათ, არ შეაფერხოს სხვების გადმორიცხვა და უკან პასუხის დაბრუნება. სულ ეს არის სიახლეები, რისი გაზიარებაც თქვენთვის მინდოდა. მადლობა ყურადღებისთვის და კიდევ ერთხელ მადლობა ნდობისთვის, რომელიც ამ დროის განმავლობაში გამოიჩინეთ.